გასული კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები. თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი. მოუსმინეთ თეონა გეგელიას და მისი სტუმრების სუბიექტურ აზრს გადაცემაში ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. გამარჯობა, თქვენ უსმენთ რადიო იმედს ტალღაზე 105.9 და გადაცემას ორშაბათი, რომელიც მიმყავს მე ჟურნალისტ თეონა გეგელიას. ყოველი კვირის დასაწყისში პირველ სამუშაო დღეს თქვენ უსმენთ გადაცემის სტუმრების მოსაზრებებს გასული და მიმდინარე კვირის ყველაზე აქტუალურ პოლიტიკურ და საზოგადოებრივ თემებს. დღეს შემი სტუმარი არის პოლიტიკოსი გუბას სანიკიძე. Მე ვაპირებდი ბატონ გუბაზის და მოწვევას უფრო სწორედ შევეცადე წინა ორშაბათს, რადგან ირანში იყო საპრეზიდენტო არჩევნები, რომელიც საქართველოში სამწუხაროდ, როგორც ტრადიციულად ასე ვთქვათ, არ გაშუქებულა საკმარისად და მაინტერესებდა იქაურ მოვლენებზე მისი აზრი და ზოგადად მნიშვნელობა ამ პროცესის. ამასობაში ასე ვთქვათ, სხვა მოვლენებიც მოხდა, რა თქმა უნდა, ბევრი რამ ხდება რეგიონის, ასე ვთქვათ, რეგიონთან დაკავშირებით. ძალიან უსიამოვნო ფაქტი იყო აზერბაიჯანელი აქტივისტის გადაცება და ზუსტად ორი დღის წინ იყო ტერაქტი დიდ ბრიტანეთში, ლონდონში. ანუ ბევრი რამ არის სინამდვილეში, თითქოს ეს მოვლენები რაღაც ესე გაფანტულია და ცალცალკე, მაგრამ რაღაც ერთი პროცესის ნაწილია ძალიან ფართოდ, თუ შევხედავთ. ანუ ირანის არჩევნებზე მინდა ვილაპარაკოთ, მაგრამ დავიწყოთ მაშინ უფრო ასე ვთქვათ ახალი ამბებით. ირანი, თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, ეს ჩვენი მეზობლები არიან სამწუხაროდ საქართველოში. ჩემ კოლეგებსაც ნაკლებ ყურადღებას აქცევენ, თურქეთი უფრო მოხდა ასე ვთქვათ ყურადღების ცენტრი, მაგრამ ნაკლებ ყურადღებას აქცევენ რეგიონს. აზერბაიჯანის თემა და ამ ჟურნალისტის თემა, თქვენი აზრი არ მომისმენია, მაინტერესებს თქვენ როგორ აფასებთ ასე ვთქვათ ამ დელიკატურ პროცესს, როგორც ამბობენ, ანუ ჟურნალისტის დაკარგვას და შემდეგ აზერბაიჯანში დაკავებას. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. დღეს მოხდა კიდევ, დავამატებ, ძალიან საინტერესო ინფორმაცია. საუდის არაბეთმა, ეგვიპტემ, გაერთიანებულმა საამიროებმა, ბახრეინმა ყატარს გამოუცხადეს ბოიკოტი და გაწყვიტეს დიპლომატიური ურთიერთობა. ესე ძალიან საინტერესო ფაქტორი არის და მიზეზი არის მოხსენებული ის, რომ ყატარი არის პირდაპირ დამფინანსებელი ისლამური სახალიფოსი და ალ-ქაიდას. ძალიან საინტერესოა მით უმეტეს, როცა საუდის არაბეთი აცხადებს ამას, რომელიც გარგაგვარიანად იყო შემჩნეული იგივე ქმედებაში, რასაც აბრალებს დღეს ყატარს. ან პროცესები საინტერესოდ მიდის. ეს არის არაბულ სუნიტურ ქვეყნებში ძალიან სერიოზული განხეთქილების დასაწყისი. რაც მოსალოდნელი იყო. რაც შეეხება აზერბაიჯანელ აქტივისტს, რა თქმა უნდა, ეს თვითონ არის ძალიან ცუდი ფაქტი, თუმცა დასადგენია რა როგორ მოხდა. დადგენაში მე არ გულისხმობ ქართულ გამოძიებას, რომლის ავტორიტეტი არის განულებული, მაგრამ ჩვენ მაინც კავკასიაში ვცხოვრობთ, ყველა ერთმანეთს ვიცნობ და ჩვენ ადრე თუ გვიან მაინც გავიგებთ სიმართლეს. ეს კაცი მართლა საზღვარზე გადავიდა და მერე დააკავეს, თუ აქ დააკავეს და ისე გადასცეს. თვითონ გადაცემის ფაქტი, ეს არის ძალიან ცუდი საქართველოს იმიჯს ურტყამს, თუ ეს ასეა საქართველოს იმიჯს ურტყამს. და აქ სულ საუბარია, რომ დემოკრატიული სამყარო აღშფოთებული, რა თქმა უნდა, დემოკრატიული სამყარო აღშფოთებულია, მაგრამ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ასევე ის, რომ კავკასიაში ჩვენ სამარცხვინო ნაბიჯი გადავდგეთ. არც კავკასიურ წესში და რიგში არ არის სტუმრის გაცემა, თუ ეს ასეა, რა თქმა უნდა. არ ვიცი ახლა სტუმარმა სმინძელს რატომ ასწავლეთ, რატომ გვახსოვს. მე მგონია, ეს არის კოდექსი ჩვენი, ხო, ადამიან, რომელიც ვინც არ უნდა იყოს, ეს სტუმარმა სმინძელში მოსისხლები არიან ისინი ერთმანეთის, ხო? თუმცა მსგავსი შემთხვევა მე მართლა არ მახსენდება. არ შეიძლება ასეთი რამ არ მომხდარა. თუ ადამიანს არა მომხდარა. ხო, და აქედან გამომდინარე აქვს არგუმენტები მეორე მხარესაც. საქართველოში მოხდა ეს, მეორე ჯერ მოხდა, პირველს გაგახსენებთ 2010 წელს
დღეს ცოტა მიკვირს, როცა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები გამოდიან და გმობენ ხელისუფლებას და მორალზე და ღირსებაზე საუბრებიან. 2010 წელს ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ ტურისტად ჩამოსული ირანელი ფიზიკოსი დააპატიმრა და გადასცა ამერიკის შეერთებულ შტატებს. ამიტომ ეს ხელისუფლებაც თუ ეს ასეა, მართლა ეს ხელისუფლება ჩემჩნეულია მაშინ და ის ხელისუფლება კიდე საერთოდ მაშინ ირანთან ძალიან დაგვიმძიმა მაშინ ვითარება. Ჩვენ ხო ნაკლები წარმოდგენა გვაქვს ჩვენ სამეზობლოში რა ხდება. სამაგერ უკეთესად ვიცით ჰოლივუდის ვარსკვლავი რა სჭამენ და რა სიცვამენ. აი ეს ნაკლები წარმოდგენა რო გვაქვს ეს ბუნებრივია გვამყოფებს. ამიტომ საქართველო ეს მეორე ჯერ გააკეთა უკვე. მეორე ჯერ გააკეთა და ეს ძალიან ცუდ პლასტს ქმნის ჩვენ სამეზობლოში. ძალიან ცუდი გამოძახილი აქვს ჩრდილოეთ კავკასიაში ამას, იმიტომ ჩვენგან ნამდვილად არ მოელოდნენ ამას. Და საერთოდ კავკასიური კოდექსი და ადამიანური კოდექსი ეს ახლა ადამიანები და ცხოვრება იცვლება, მაგრამ კოდექსი რაღაცები არის კოდექსში ადამიანური ურთიერთობის, რომელიც მარადიულია, ხო, სტუმარი არ უნდა გაყიდო. Ბატონო გუბას, მე სხვათა შორის მესმის სამართალდამცავების ლოგიკისაც. თუმცა ერთადერთი რაც მიჩენს, ასე ვთქვათ, მიტოვებს უფრო სწორად კითხვის ნიშნებს არის ის, რომ როდესაც ამხელა ამბავი მოხდება რაღაც ფაქტს, ხო? გასაგებია რომ გამოძიება 5 დღე არ არის საკმარისი უსულ ყოფილი განს, მაგრამ რაღაცას გამოვაქვეყნებდი, ანუ რაღაცას ვაჩვენებდი, რაღაც ადრებს ვაჩვენებდი, რითაც დადასტურდებოდი რომ ეს ადამიანი რაც შესაძლებელია რომ თავად გადასულიყო იმ წვანე ზოლში, შესაძლებელია აბსოლუტურად ლოგიკურია. Amit mai ins vaჩვენებდი ვიღაცას რომ ნამდვილად ასე ვთქვათ თვითონ მოძრაობდა ყოველ შემთხვევაში რაღაცა და დაიწყებდი ამ პროცესს. Მაგრამ ეს არ ხდება და შესაბამისად კითხვები ჩნდება. მე ანუ არ პასუხები არ არსებობს. მე იმედი მაქვს რომ რაღაცა დოსით მაინც ამას მოეფინება. ნათელი მართლა დიდი პრობლემა ჩვენი ინსტიტუტებისთვის ადამიანურს რომ თავი დავანებოთ მართლა სახელმწიფოსთვის სერიოზული. ხო, ეს ფაქტი არის ის რომ გადაწყვეტილება იქნა მიღებული არა ხელისუფლებაში. მე ჩემი მოსაზრება მაქვს ღმერთმა ქნას რომ ცდებოდა, თუმცა ეჭვმეპარება რომ ცდებოდა, ძალიან უფრო მარტივად საქმე ვიდრე წარმოგვიდგა. იქაურმა ალიევმა დაურეკა აქაურ ალიევს და უთხრა რომ გადმომეცე ეს კაცი და ეს ადამიანი ასეთი მნიშვნელოვანი არის აზერბაიჯანისთვის, იმიტომ რომ იმიტომ რომ ის მართლაც რაღაცეთ გამოძიებებს ატარებდა აქ როგორც იციებდა ალიევის, ასე ვთქვით, ბიზნეს ინტერესებს საქართველოში. ორი წელი აქ ცხოვრობს. პოლიცია ამბობს, რომ არასდროს მას არ მოუმართავს რამე ეჭვებით, რომ ვინმე ან დასდევდა, ან ავიწროვებდა. ჩემთვის ნიშანდობლივი იყო, რომ რამოდენიმე კვირის წინ არა, ნუ დაახლოებით 1-2 კვირის წინ, 2-3 კვირის წინ აზერბაიჯანულ საიტებზე დაიდო ზუსტად ესეთი რამ, სამთავრობო საიტებზე, რომ აი საქართველო იფარავს ჩვენი ანუ აზერბაიჯანის ხელისუფლების მოწინააღმდეგე ელემენტი. და იქ დასახელებული იყო ერთ-ერთი ეს. Და რატომ შვება ამა საქართველო? ჩვენ ხომ საქართველოს ხელს უწყობთ, ჩვენ ხომ საქართველოს ვეხმარებით, ჩვენ ხომ ტერიტორიულ მთლიანობას ვაღიარებთ, დაგვამადლეს სხვათა შორის, გვამადლიან ამასაც. რომ ტერიტორიულ მთლიანობას. ხო, ეს არ ახსოვს, ეს არ ითვლება და ტონალობა ამ აზერბაიჯანული საიტების, მე ახლა მომხრევარ კავკასიურ პოლიტიკის ყველა ჩვენ მეზობელთან, ყველა თანასწორი და თანაბარი უნდა იყოს და ყველასთან მართლები უნდა ვიყოთ და პირნათელნი, მაგრამ ტონალობა იყო ძალიან ცუდი, რომ აი როგორც უფროსი უმცროსი ისე გვესაუბრებოდნენ, საყვედურიც არ იყო, ეს იყო უკვე მუქარა. Да, гулмаре ჩხემი იყო, გულმარე ჩხემი იყო, მაშინ ვიფიქრე სხვათა შორის და ჩემ მეგობრებსაც უთხარი, რომ ამას რაღაცები მოყვება აუცილებლად, თქვა რა, ან ასე, ან ისე, ანუ პრეტენზიები იქნა წამოყენებული საქართველოს მიმართ და აგერ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ იქ დასახელებული, იქ რამოდენიმე კაცია დასახელებული, დასახელებულთა შორის პირველი, ვისაც ვის თავსაც ითხოვდა შირვანშაჰი, ის გადავეცეთ. Ну, я сада меня не года сохранила. А мне там, а
ახლა ნუ ეს არის აბსურდი, ეს არის სამარცხვინო რაც ახლა მაგალითად გაკეთდა ის რომ მის ოჯახს შესთავაზა საქართველოს მოქალაქეობა ახლა თავმოკვეთილ ხბოს იმას ჩალას უყურებენ ის ხო აბრასიზამბლა მეორე მეორე კიდევ მსგავსი პრობლემა აქ თურქეთი ითხოვს თემირელის კოლეჯის დირექტორის გადაცემას ეს პროცესი ეს პროცესი ხო სამართლებრივ ჩარჩოებში მიმდინარეობს. Და ადამიანი არის, მე არ ვიცი იმას რა დარღვევები აქვს, როგორც ჩანს, შესაძლებელია რაღაც იყოს, მაგრამ ნუ ხომ ვიცით რომ მისი გადაცემარითიც დასრულდება და საერთოდ თურქეთის ბოლოდროინდელი მოთხოვნები და ეს რაღაც ასე ვთქვათ ქმედებები რაღაც ბოლომდე ცივილიზებულ ჩარჩოებში არ ჩდება. ანუ ჩვენ ვიცით რომ მისი გადაცემის შემთხვევაში ამ ადამიანის სიცოცხლეს პირდაპირ საფრთხე ემუქრება. იმაზე მეტი ალბათ ვიდრე აფგან მუხტარლისაც კი ეკვადორი გაცილებით უფრო სუსტი სახელმწიფოა თავისი ავტორიტეტით ვიდრე საქართველო თქვენ წარმოიდგინეთ. ეკვადორი არის აი ღრმა ჩიხი ლათინურ ამერიკაში. ხო? ჯულიან ასანჯი ზის ეკვადორის საელჩოში და ეკვადორი არ გადასცემს არც ბრიტანელებს, არც ამერიკელებს, არც შვედებს. იქა გამოვახომე ამ საელჩოს აივნიდან და ამიტომ იმის თქმა რომ ძლიერს უწევენ არა, ღირსეულს უწევენ ანგარის. ღირსება ერთი ისეთი თვისება აქვს ვალტერ სკოტს აქვს განსაზღვრული ღირსება არის ის ასაც ვერცერავნერ წაგართმევს მაგრამ ვერცერავნერ მოგცემს შენი სურვილი თუ არ არის ხო ამიტომ ვფიქრობ რომ ამ სიძლიერეზე არ არის ხო ხომ არ ფიქრობ სახელმწიფოები რაღაც უფრო კი ღირსება ეს გასაგებია მესმის მე ვერა ასეთი რაღაცების მაგრამ რაღაც უფრო რაციონალური რამ არის ალბათ სახელმწიფოც და შესაბამისად რაღაც რაციონალიზმი რაში მდგომარეობს აქ როცა სახელი გიტყვება როგორ უნდა მოვიქცეთ აი მაგალითად არა არ უნდა მიქცეთ გასაგებია ეს უნდა მოგვეთხოვა საქართველოს პროკურატურას უნდა მოეთხოვა პროცედურები უნდა დაეწყო ხელისუფლება მოეთხოვა დამადასტურებელი საბუთები ამ კაცის დანაშაულისა. როგორ ხდება? თურქეთის ძალიან მაღალი დონის ვიზიტები იყო ახლა საქართველოში. მინისტრებს რომ ევროპაში არ უშვებდნენ რეფერენდუმის კამპანიის დროს. ჩვენთან ერთი დღით ჩამოვიდა პრემიერ-მინისტრი, ვერავინ ვერ გაიგო ის კაცი რატო იყო მაშინ ბათუმში, ბათუმის მოვლენების შემდეგ. ამის შემდეგ სულ ცოტა ხნის წინ მამის მთელი მინისტრთა კაბინეტი იყო თბილისში. ეს შეკითხვები სულ არის საქართველო არ არის აქ არ არის არც თურქული დიასპორა იმხელა რომ რაღაც ასე ვთქვათ თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ეს ხალხი რატომ მოძრაობს გაუთავებლად თბილისში თეონა გარკვეული ინფორმაცია ვფლობ მე თავ შევიკავებ ახლა იმიტომ რომ არ ამგონია რომ მნიშვნელოვანი იყოს არ მნიშვნელოვანი როგორ არის მაგრამ ის განცხადება მაგრამ მე ერთი რამის თქმა მინდა და გამგები გაიგებს რა საქართველოს როგორც სახელმწიფოს არ აქვს თავის ინტერესი. საქართველოს როგორც სახელმწიფო მოქმედებს რამოდენიმე ადამიანის ინტერესების დაკმაყოფილების მიზნით. ეს არის ბანკირების ქვეყანა. და ბანკირები ყველაფერს გააკეთებენ, ყველაფერს დათმობენ, ყველაფერს გადასცემენ, საზღვარსაც მონაცვლებენ, ყველაფერსაც იზამენ, ოღონდ დარჩნენ ხელისუფლებაში. და მათი სტაბილურად ხელისუფლებაში ყოფნის პირდაპირი და ყველაზე მთავარი წინაპირობა არის ჩვენი მოსახლეობის ინდიფერენტულობა, გაუცნობიერებლობა და არხე არა არხე რამ დაღალა, რატო დავიღალე? ბევრი ბევრი დრამა. რატომ დავიღალე?
80 წელია ომობს ისრაელი. 80 წელია. Მე მგონი ისრაელი ამ ხრი ძალიან გამორჩეული ქვეყანაა. Ანუ ყველა შე გადავლეთ თუ ვინ არის დაღლილი მითხარით. ჩვენ ამ პირად დაღლილები ვართ. ასეთებად გამოვიყურებთ. Რომელი ხალხია დაღლილი და საერთოდ ისტორია არის ძალიან დაუნდობელი რა ამ რა დაღლილებს ვერ იტანს ისტორია. ცოცხლად იცის მიწის მიყრა. რომელში ასაკო. ავიცი კი ვარსებობთ ამდენი ხანი ერთ ჩემი ახლობელი ამბობდა რომ აი ხა გავკრებით გავწყდებით და ეს ამბობდა. როდესაც აი მეორეთ მოსვლა იქნებოდა არაფერი ამ დედამიწაზე არ დარჩებაო. Zogi chiarulat elodeva. Zog certa de tipul de ox mai urat moslista. Nu aha. Ce n? Cota cine bebe zahrebe bebe zaguacra. Talem bebe sa kitxi religii sa kitxi gorniaru sa kitxi posa kitxi sa kitxi posa kitxi gorniaru religii ur sa kitxi. Nu am primit armocul, მის თურქ ასე ვთქვათ. არ არის გამომდის. ნათესავები არიან ფაქტობრივად. არ არის გამომდის. პირველი ეს ვიფიქრე რომ მე მგონი ამ კაცს ბეთმა გაუღიმა თქო რომ ასე ვთქვათ ესეთი რა მოხდა იმიტომ რომ ნუ აი გამორიცხული იყო ალბათ ალბათ ეს პროცესი ეხაც არ არის გადაწყვეტილი მას დატოვებენ აქ თუ არა და ეს ექსტრადაცია მოხდება თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ აზერბაიჯანელის საქმემ რაღაც მე მგონი შეიძლება ეს თურქი გადარჩეს, მაგრამ თავი არის ის რომ თავად დარტყმა მიიღო ქართულმა სახელმწიფომ რა, იმიტომ რომ ყველას გაუჩნდება უკვე სურვილი იმისა რომ ჩვენ რაღაცები მოგთხოვოს. მოგთხოვოს და ძალიან ძალიან სუსტები ვართ ამ მიმართულებით. უპრინციპობას ვავლენ ჩვენ ახლა. საზოგადოებაშიც არის კარგაგვარიანი ნაწილი. რა მოხდა კაცო, მე ერთი კაცი გადავეცი სამაგერ ნავთობი და გაზი გვექნება და ჩემო ძვირფასებო თქვენ წარმოიდგინეთ ერთი თქვენ თავი იმ ადამიანის ადგილზე. ხო ვართ ქრისტიანო. ქრისტიანობა რა არის საბოლოო ჯამში ძალიან რომ გავამარტივოთ რა რომ არ უსურო სხვას ის რაც არ გინდა შენ დაგემართოს. Ეხლა რეკლამაა ჩვენს ეთერში და ჩვენ კიდევ ბატკანია ის კაცი თუ რა არის. ჩვენც კიდევ ერთ მეზობელ ქვეყანაზე ვილაპარაკებთ ირანზე. გასული კვირის ყველაზე მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი და პოლიტიკური მოვლენები. თამამის შეფასება, განსხვავებული კომენტარი. მოუსმინეთ თეონა გეგელიას და მისი სტუმრების სუბიექტურ აზრს გადაცემაში ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. Radio Imedis პირდაპირ ეთერში. ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩემი სტუმარია პოლიტიკოსი გუბას სანიკიძე. ბატონო გუბას, ვიარეთ ასე ვთქვათ სამეზობლოში, თურქეთში, აზერბაიჯანში. და ბრიტანეთთან იქამდე ვერ ჩავალთ, ასე ვთქვათ, მე მგონი ვერ მოვასწრებთ. ამ იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროცესები სულ ცოტა ხნის წინ იყო, ასე ვთქვათ, ირანში. იყო არჩევნები საპრეზიდენტო, რომელიც ვინც პრესას ისე ყურადღებით ადევნებდა თვალყურს, მიხვდებოდა რომ ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები იყო, ყოველ შემთხვევაში ასე წარმოაჩენდა თავად ირანი ამ არჩევნებს. იყო საკმაოდ დაძაბული, ასე ვთქვათ, კონკურენცია. გაიმარჯვა ჰასან როუჰანი, ანუ პრეზიდენტმა, მოქმედმა პრეზიდენტმა, თუმცა ესეც არ იყო, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილი, ძალიან დიდი შესაძლებლობა იყო, რომ იქ გაემარჯვა, ასე ვთქვათ, მეორე კანდიდატს, იბრაჰიმ რაისი. გაიმარჯვა მოკლედ ამ კაცმა, რომელიც ითვლება თითქოს უფრო ლიბერალურ, ასე ვთქვათ, რეფორმატორი და ვარქო. პროგრესისტიო, ამბობენ იქა ლიბერალები არ არსებობენ, ხო, კლასიკური გაგებით, როგორც დასავლეთშია, მაგრამ არსებობენ, ასე ვთქვათ, უფრო ეგრეთ წოდებული პროგრესისტები და არიან, ну, ისე რომ ვთქვათ, პოპულარული ტერმინი ჩვენთან, ხო, შავრაზმელები. და შავრაზმელებში ითვლებოდა, ასე ვთქვათ, ეს მეორე კანდიდატი, იბრაჰიმ რაისი. Ja, თქვენი აზრით, რატომ იყო ესეთი გადამწყვეტია ეს რეგიონისთვისო, თავად ირანელები ამბობდნენ. რაღაც შვიდად ჩაიარა პრინციპში პროცესმა. Და რას ნიშნავს ჩვენთვისაც? ჩვენ რაღაც, მე მგონი გირანთან ყველასე ცოტა დალაგებული და ესეთი შვიდი სტაბილური ურთიერთობა გვქონდა რა.
ara? Ho, tumca... Seti ptkhili magra? Mă ucobi mai ins. Promis parcebistam să hureba, am încă întâi cartuela vist. Da, scot teșeuș, scot guertau de blobis gareșe, mi-a dat hatro, talem pe uri am gawaket, mi s-a tușur normalizat, mi-a piratat. De ce m-a comitet, m-a mașin, dar rogut să-i ce spui, că roger m-a mițe, m-a teo na ceasul, m-a teo ce roca m-a vedit mașin, heli supravașie, ureta sa meci, cartul m-a ucneba, mi-a vaxen neahez. Iranul fizicos roce nace magadas samergilor, samas daumate si slumu, vizorajim ga ucmes, iran tanda, titkmis diplomatul, teritoriul zgatsko tanda, i-o sa kmemisul. Da, talian didi, talis hmeva, sakutar tauze gadahtoma damgir, da me pirada, trom, karkulzila, ce o metri alebe, sul. Vizorajim irodishemo, i-o sa rodisit America, skonda sa șinele da piris, vireba iran tanda. Gaukmes Sahara, mimosla, gaukmes u vizorajimi, raucina unde nime džerga, da, gdeski deva, ciran elebe, da, sakmot bevri mușeva, damgir, da me, da, talian bevri ram, rac. Mașin del Mahelii Supremam, da, Trevan del Mahelii Supremam, ca apuces, ca alcoolul, tam se ca neutralăba muhta. Este holgar, tau da blobis gareșe, mitoro, sa cartorul șeha. Adamiene vibrale, ni se tragați, sa cerga ugete biet. Șemde, grace, heu, titon Iran, Iran, iar este tadertic cu evana, ce mi se șepa să uit, ahlo, am să le citam, did, soplio, creze și romel, ce geovit sau gevel tamaș tamaș. Is განუზომლად და სტაბილურად იფართოებს თავის გავლენებს ყველა სახელმწიფოს აქვს კრიზისები. Ირანს არ აქვს შიდა კრიზისი და ირანი თავის საგარეო გავლენებს აფართოებს. დაწყებული ხმელთაშუა ზღვიდან დამთავრებული ჩინეთის საზღვრამდე. Ჯოჰანის ამას უთვლიდნენ დიდი ღწევად, რომ მან ამერიკელებთანაც კი მოახერხა. Მე გეტყვით ერთ რამეს, როჰანი, რა თქმა უნდა, როჰანი, რა თქმა უნდა, ძალიან ნიჭიერდა ჩვენი კაცი, მაგრამ მაინც ამის ავტორი იყო რაფსანჯანი, რომელიც რამოდენიმე თვის წინ გარდაიცვალა. Ხარა შეეხება თვითონ ირანელებს. ესენი არიან მათთან ურთიერთო განსაკუთრებულ პოლიტიკურ წრეებთან ურთიერთობების დროს პირველ ხუთში მიხვდები თუ რამოდენა ტრადიცია აქვთ მათ სახელმწიფოებრიობის და იმპერიულობის ხუთეშორს. Მე მინდა ჩვენს მაყურებელს მსმენელს ვუთხარ რომ პირველი იმპერია ადამიანური სახით სწორედ სპარსელებმა შექმნეს 26 საუკუნის წინ აქემენიდების დროს. Ეს არის კლასიკური გაგებით იმპერია, რომელიც იფართოებს თავის გავლენებს და ირანული, ირანი მარტო ირან, ირანი, ირანი არ არის, ირანული სამყარო არის ჯერდი, ირანული მოდგმის ხალხები და შემდეგ ირანი არის აღიარებული და უპირობო ლიდერი შიიტური სამყაროს. შიიტები მოგეხსენებათ, სადღაც 250 მილიონიდან 300 მილიონამდე არიან, მთელ მსოფლიოში განსახლებული. Mat მოახერხეს ისე, ისე წაიყვანეს თავის ვითარებაში, რომ თვითონ ამერიკელებს, თვითონ ამბობენ ისინი, რომ ამერიკელებმა ყველაზე დიდი საქმე გაგუკეთეს, ორი მთავარი მტერი მოგვაშორეს, ეს არის სადამ ჰუსეინი ერაყში და ტალიბები ავღანეთში. Რატომ დატოვეს როხანი? Ახლა ჩვენ ხედავთ, რომ სანქციები მოეხსნა ირანს, მაგრამ ტრამპი როცა მოვიდა, მან საკმაოდ კაცრი განცხადებები გააკეთა ირანის წინააღმდეგ. Cum am găsit Sacutare, ეს არის კლასიკა, ეს არის ქრესტომატია, ეს არის, რა ვიცი, სახელმძღვანელო, თუ როგორ უნდა მოქმედებდეს ხელისუფლება და როგორ უნდა მოქმედებდეს სახელმწიფო. დავანებოთ თავი ამ ევროპისგან, მაინც ვეფერს ვერ გავიგებთ და იმ ევროპაში საკმაოდ არეული. Აგერ არის ირანი, ჩვენთვის ქრესტომატიური, აი როგორ უნდა სტაბილურად მიდიოდეს თავისი მიზნებისკენ ქვეყანა და როგორ უნდა ხორციელდა და ორივე მხარეს ხოთაშორის ირანში არის საკმაოდ სერიოზული დაპირისპირება კონსერვატორებსა და რეფორმატორებს შორის, მაგრამ არასოდეს ეს თეორია არ გადაიზრდება სამოქალაქო დაპირისპირებაში. ხოთაშორის ძალიან საინტერესო არის, აი როცა არის საუბარი, რომ სამმხრივი მიდგომა აქვს დასავლეთ. ირანში არჩევნები ჩატარდა, ვინმე თქვა, რომ გაყალბდა იქ ერთი ხმა. Არა. Ამიტომ, ჩვენთვის ცოტა გაუგებარია, როცა ამბობენ, რომ ავღანეთი დემოკრატიული ქვეყანაა.
Da, Irani ara democratul, da, aqolilebi vart chven amas. Chven gatsilebit meti vitsodit da gatsilebit idi interesit vakurdebodit Saprangetis archenvebs, romelsats pirdapir chvenze aranairi gavlena ar konda. Da, Irans pirdapir gavlena aqs. Pirdapir gavlena aqs da tsarmodgena ar konda ase. Amitom akha Rohanis archevit Iranma faktiurat bolo argumenti tsaartva Amerikashi im zalebs, romelsats kapucheba undoda. Iran tânurtier tot vise. Am zălat bisu că n-așteptăm covid să tăcă Israel, ho. Rom Iran Americis carcoaule tâhlo bisu erda work pe magram tătpoba da work cu at. Amis ceașla undodat imiti rom tu movidodai conservatorii președinte iratcma unda este avidodai imis că nu sancțiile bu cu șemoi bătise. Iti rai siariu ai cașesa nișnavi candidat imat tuis tuisat suntaro Iran se cautave plat. Ho, amitom nahet rogur mușau ben. Ho, parlamentci schedan umravle soba Iranis parlamentci umravle soba aris conservatorii. Da, la samotzi, ormotzi, are conservatori, mi s-a sargeblot, holul președinte, are se format. Ai clase, ai cuecana, ai politica, ai sașinau politica, ai sagareu politica, ai sibrdzne. Iran se sa aks, ipsni aks. Șapte tri arcevne bie, obat nu gubas, Rohani su. Tetri, tabzapura viacsta, raisi sushavi, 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 aseti primitivebi ar arian iranilebi, ro Trumpis sam ganchadebaze reakcia meetsat da Rohani gaeshot da moeqonat rais. Politicuri sistema Iranis anu aris ძალიან stabiluri, ha? ძალიან stabiluri. Turketan, turketera shegit. Iki iseti rgavebia. Turketi gatsilebi, chven chven istoriuli, istoriuli mnishvnelobis, ai tektonikur, geopolitikur tektonikashi vtskhovrobt, vitsizurebshi vtskhovrobt, akha. Turketi საკმაოდ ძიმე პერიოდ გადის და უფრო დაუმძიმდება ვითარება. Ამ შემთხვევაში ახლა თუ ავიღებთ ირანს და თურქეთს, ყველა საათობაც ქონდა სტერეოტიპი რომ თურქეთი უფრო სტაბილური ქვეყანაა ვიდრე ირანი, მაგრამ პირიქით ხედავთ ხო? Თურქეთს აქვს ერთი უმთავრესი პრობლემა, რომლის გადაწყვეტა ძალიან გაუჭირდება თურქეთს. Ან გადაწყვეტს თუ არა, მე არ ვიცი. Ვერ გეტყვით. Ეს არის კულტურული საკითხი. Თურქეთში თითქმის მესამედი მოსახლეობის, ანუ ზუსტი ციფრი არ არსებობს, ანუ არტვლიან. ხო. Მაგრამ თითქმის მესამედი მოსახლეობის და ტერიტორიის თითქმის მეოთხედი, ანუ დიარბექირი და მის მიმდებარე, ანუ სამხრეთ აღმოსავლეთის თურქეთის ტერიტორიები, ეს არის კულტურული მასივი. Ახლა რა ხდება? Trumpma გააკეთა ის რომ ქურთებს მოუხსნა შეზღუდვები მძიმე ტექნიკის მიწოდებაზე. Რაზეც თურქეთი? Ხო, რაზეც თურქეთისთვის ეს არის ნუ ლახვარი. Მე შეხოთაშურის გეუბნებოდით რამოდენიმე ხნის წინ ვიყავი ჩინეთში, ზუსტად ამ საკითხზე ვიყავი მათ მიწვევით პეკინის უნივერსიტეტში და ორკულევით ცენტრში, სადაც წავიკითხე ლექცია ამ თქვათ ის მეგა პროექტი რაც არის ერთი სარტყელი ერთი გზა და მისი უსაფრთხოება უმეტესწილად ეს რელიგიურ უსაფრთხოებას ეხებოდა და ყველგან თეონა ჩინეთ ხო რამ სიშორეზეა კიდე ყველგან პეკინის უნივერსიტეტშიც და ამ ორკლევით ინსტიტუტში ერთი პეკინში და მეორე შანხაიში შეკითხები იყო რამოდენიმეჯერ შექმნიან თუ არა ქურთების სახელმწიფო ძალიან აინტერესებთ და ეს შეკითხვა არ არის მარტო შეკითხვისთვის ხო ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა და ყველაზე ხანგრძლივი ახსნა მე მიწევდა ქურთები რამდენად ახლოს არიან მისული სახელმწიფო შექმნასთან ძიმე ტექნიკის მიწოდებაზე შეზღუდვების მოხსნა ნიშნავს იმას რომ ეს უკვე დროის საკითხი იმიტომ ქურთები დღეს არასდროს ისე ახლოს არიან თავის დამოუკიდებელ სახელმწიფოსთან. Რაც შეეხება ერახში, მათ ფაქტიურად ბირთვი, მომავალი ქურთული სახელმწიფოს ბირთვი ერახში შექმნილი აქვთ. შექმნილი.
ჩვენ ვიდრე შემოვიდოდით გადაცემაში, ხო, ლაპარაკობდით ბრიტანეთის ტერაქტებზე და თქვენ თქვით, რომ რაღაცა ამაზე ლაპარაკი არის უკვე ბოლო დროს ხშირად, რომ რაღაც ახალი წესრიგი იბადება და ამის ნიშანია, ასე ვთქვით, ის რაც დასავლეთში ხდება. Არის თუ არა ევროპა ყველაზე, გამოიყურება თუ არა ევროპა ყველაზე სუსტად თელამ ორომტრიალში თქვენი ასრი. რა თქმა უნდა. Და ძალიან მარტივად მეკითხეთ, რომ რა ეშველებათ თქო. იმიტომ რომ ევროპა გაერთიანების პროცესი. მე ფიქრობ, რომ მათ როცა შექმნეს ევროკავშირი დაუშვეს ერთი შეცდომა. იქ ხოთეშურ თავალი საკითხი იყო, რომ ასულიყვნენ ბოლომდე ინტეგრაციაზე. Tu pro confederație schiasetii șer. Arcerti gaagetes da arcmo șoași gaichire. Anu mati șetstoma iqo is rom arciket arcaket, kho? Me fikrop rom mati șetstoma iqo ro iseni unda tsasuli qne bolomde integratsiamde mitumetes ma shekhels utsqobda. Argamodis rogorch. Rogor argamodis, rato argamodis. Dges argamodis uko. Ratkhomond. Gansakutrot Brexitis dros shemdeg. Ხო, მაგრამ ეს დიდი ძველი ევროპა, რასაც ერქვა, ხო, პრინციპში იქ არის 4 სახელმწიფო ძლიერი: გერმანია, ბრიტანეთი, საფრანგეთი და იტალია, და თუ დაუმატებთ ესპანეთიც, ამაზე წამსვლელები იყვნენ, რა თქმა უნდა. Ну, там ахомагмус национальные рагацები პროგრამა. Ара, იმიტომ რომ შეცდომები დაუშვეს, ჩემო კარგო, ძალიან ბევრი შეცდომები დაუშვეს, გაუმართლებელი საიმიგრაციო პოლიტიკა დაუშვეს. Mere ეს ფლირტაობა გაურკვეველი რუსეთთან, ხან დაუახლოვდებიან, ხან გული მოუვათ, მერე ვერ გაერკვიან ახლო აღმოსავლეთის პრობლემებში და ახლო აღმოსავლეთის პრობლემების ერთ-ერთი ავტორი ევროპაა. სირიაში რაც ხდება, ეს ფრანგების ბრალია. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. ერაყში რაც ხდება, ეს ინგლისელების ბრალია. ეგვიპტეში რაც ხდება, ეს ამერიკელების და ინგლისელების და ფრანგების და ყველას ერთად. ლიბია ვინ დაქცევს? სირია არის უფრო ფრანგების ესა. მიზეზებზე თუ არ ვილაპარაკეთ, მედიცინას გავს ბევრჯერ მითხვია. სწორი დიაგნოზია. Არის საჭირო კარგი სუნიტები რომ ჟლეტენ სირიაში, ერთმანეთს ეს არის ფრანგების მიერ ჩადებული ბომბი, თეონა და გასკდა ახლა. და ამაზე ვითომც არც არაფერი არ მომხდა. ლიბია ვინ დააქცია? ფრანგებმა და იტალიელებმა. ამერიკელები შედარებით ნაკლებად. ლიბია არის სამად გავა. იქ არის კი. და იქ შეიძლება მობრუნდეს ხელისუფლებაში ყადაფის ქალიშვილი. ფოთეშურის. აიშა ყადაფი. რომელსაც რამოდენიმე თვის წინ შეფიცა ყველაზე დიდმა ტომმა. ლიბიის იმაში, რა ქვია, ტომებს შორის. ო, გადაფიცა, ვერაფერს ამბობენ ისეთი ვითარება. ვერაბამენ თავს. რელიგიას იგნორი გაუკეთეს, რახან ევროპაში განადგურეს ქრისტიანობა, ჩათვალეს მსოფლიოშიც განადგურდა. ისლამი მათთვის არის თივი შხაპი. გამოსაფხიზლებელია. შხაპი საერთოდ თვის როცა იღებს ორგანიზმი არ სიამოვნებს, მაგრამ ჯანმრთელობისთვის არის გადასარევი. აი, რაზეც ახლა ვილაპარაკეთ? მთელ ამ ასე ვთქვათ სურათში საქართველო რაღაც კარგი ადგილი ჩანს. თუ არ ჩავთვლით იმ უსიამოვნებებს, რაზეც დავიწყეთ. საქართველოს ვილაპარაკეთ უსაფრთხოების თვალსაზრისით. თეონა, ჩვენ შეგვიძლია სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ, ახლა მე თავს არ გამოვიდებ არც ეკონომიკაზე, არც იურისპრუდენციაზე, მაგრამ ამ საკითხებზე, რასაც ქვია უსაფრთხოება და განსაკუთრებით ეს რელიგიური და ცივილიზაციური დაპირისპირების პირობებშიაც ხო, ახლა მე ამის სპეციალისტია, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. ნუ საქართველოს აქვს უნარი თავიდან აიცილოს საფრთხეები. სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. მაგრამ თუ ასეთ სისულელებს ჩავიდეთ, თუ ვიღაცის მხარეს დავიჭერთ, თუ განცხადებებს გავაკეთებთ იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე ასადი იყენებს ქიმიურ ერთად, ამტკიცა ვინმე მის, ხო? ჩაიფარცხა, ხო? არაფერი, ხო? გაქრა. თუ რომელიღაცა ბანაკში გავეკვეხებით. ვითქვა ეგ? ხო? ჩვენთან განცხადება გააკეთე იმავე დღეს. არა, საგარეო საქმეთა მინისტრმა დაუჭირეს. კი, გეთქი, მახსოვს და მე ძალიან გამიკვირდა. ძალიან გამიკვირდა. და მიზეზ რა მოიყვანეს, იმიტომ დაუჭირა თუ ამას მხარე, რომ ის ქვეყნები, ვინც ამას ამბობდა, ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებენ და კი, მაგრამ ირანი და ჩინეთი ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას არ აღიარებს. იმათ რა მოპირდაპირე ბანაკში, რა სად ვეკვეხებით თეორია ერთი სიტყვით რა. სად ვეკვეხებთ? მე დავეტევით ჩვენ ადგილზე, ჩვენ წყავში, ხო? მე ექსპერტები ვიცი განსაკუთრებით პროდასავლურ ეგრეთ წოდებულ არხებზე გამოდიან, რომლებიც პირდაპირ ამბობენ, რომ თუ
დასავლეთმა დაიწყო სამხედრო ოპერაციები სირიაში და მიმდებარე ტერიტორიებზე, ჩვენი კონტინგენტი უნდა გავაგზავნოთ. Ახლა ესენი არიან ქვეყნის მოღალატეები, შარში უნდა ქვეყანა გახვიან. იმიტომ რომ იქ მთავარი პრობლემა, მთავარი კონფლიქტი მაინც არის შიდა ისლამური კონფლიქტი, ომი შიიტებსა და სუნიტებს შორის. Შენ თუ ჩაერთვები ასადის წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციებში, ეს არის რომ სამის დღე მჩიოდ გადაიკიდებ შიიტებს. ან პირიქით, თუ ასადის მხარეს. იმედია ამდენს ვერ მოვახერხებთ ბატონობა. მე ამის იმედია. იმედია ხო, მაგრამ თუმცა ეს არ არის ჩვენზე დამოკიდებული. ახლა ჩვენ საგარეო ვითარება, ეს არეულობა, ახლა მინდა სწორადგან, ეს არეულობა ჩვენ შანსებს გვაძლევს. სერიოზულ შანსებს გვაძლევს, იმიტომ საქართველოს აქვს ძალიან სერიოზული შანსები გახდეს პოზიტიური გამტარი. აჰა. ერთადერთი ქვეყანა რეგიონში, რომელსაც ყველასთან კარგი ურთიერთობა აქვს. ყველას დანარჩენს პრობლემა აქვს ერთმანეთთან. ერთმანეთთან თავი არ გავიფუჭოთ. პრინციპში რუსეთთან გვაქვს. არა, რუსეთი ახლო აღმოსავლეთი არ არის გეოგრაფიული. მე ვამბობ. მე ვამბობ კავკასიის ქედს სამხრეთით საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, რომელსაც სხვასთან ამათთან აქვს კარგი ურთიერთობა. ძალიან დიდი მადლობა და გადაცემაში სტუმრობისთვის ყველაფერზე ვილაპარაკე. ხო. კი, ამას მაგრამ ეს ყველაფერი არის ასე ვთქვათ ერთმანეთთან დაკავშირებული და კარგია რომ ირანის არჩევნებზე მაინც მოახერხეთ. თქვენ გვაძლევთ საშუალებას ამაზე ვისაუბროთ, იმიტომ ისე ჩაიარა ირანის არჩევნება არ გაუგია არავის. კი, მე აინტერესებდა ძალიან მკითხულობდი. მაგრამ გუბა სანიკიძე იყო ჩვენი სტუმარი, ეს იყო გადაცემა ორშაბათი. მე მომავალ ორშაბათამდე გემშვიდობები. მადლობა სტუმრობის. მადლობთ. ორშაბათი თეონა გეგელიასთან ერთად რადიო იმედის პირდაპირ ეთერში.